საღამო მშვიდობისა, ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი გახლავთ ჟურნალისტი, გამომცემელი და პუბლიცისტი ზაურ ნაჭყებია, ხოლო მეორე ბლოკში ვისაუბრებთ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრ პოლიტოლოგ გიორგი ირემაძესთან. ბატონ ზაურ, საღამო მშვიდობისა. მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ვფიქრობ საინტერესო საუბარი გამოგვივა. სიახლეები გვაქვს ის, რომ ევროკავშირის საბჭომ გამოაქვეყნა გაფართოების ანგარიში, სადაც კრიტიკა საქართველოს მიმართ, კრიტიკული განცხადებებია, კვლავ ვითხოვენ აი ორი კანონის გაუქმებას საქართველოს ხელისუფლებისგან, ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის და LGBT პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონის. და ერთი სიტყვით ევროკავშირის საბჭო საქართველოს ოფიციალურ პირებს მოუწოდებს, რომ სასწრაფოდ დაუბრუნდნენ ევროკავშირის გზას. ასევე აქ ნათქვამია, რომ საბჭო ღრმად შეშფოთებულია დემოკრატიის კანონის უზენაესობისა და ფუნდამენტური უფლებების სფეროებში უკუსლაზე. სანამ დავიწყებდით თქვენთან საუბარს, აქვე ვიტყვით, რომ გამომსვლელები ევროდეპუტატები მართალია იქ ნაწილი არის მკვეთრად მოწინააღმდეგე საქართველოს ხელისუფლების და ეს ცნობილი პირები, ეს რასაი, უკნევიჩიანი და აღარ დავიწყებ მათ გვარების ჩამოთვლას, თუმცა მაგალითად დეპუტატი მარიანი, ასევე დელავალე, საფრანგეთიდან, იტალიიდან არიან ხალხი, რომლებიც ჩვენს პოზიციებს, ოფიციალური თბილისის პოზიციებს თუ არ ვიტყვით, რომ ხარს უჭერენ, ყოველ შემთხვევაში თავიანთ კოლეგებს აკრიტიკებენ. და მათ განცხადებებში მინიშნება იმაზე, რომ ისინი უხეშად ერევიან საქართველოს შიდა საქმეებში. დელავალემ მაგალითად მოიყვანა მაგალითისთვის ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენები, ნეთანიახუ როგორც ჩანს მას არ მოწონს. საუბარია, რომ მოხდა პალესტინელი ხალხის გენოციდი და ამდენი ხნის განმავლობაში ვერ მიგვიღია ისრაელის წინააღმდეგ რეზოლუციაო და ამ მასობაში თქვენ თავს ესხმით საქართველოს ხელისუფლებასო. ხალხმა გადაწყვიტა, ვინ აირჩია და ამ კონტექსტში ასევე რუმინეთიც იქნა ნახსენები, ვიცით რომ იქ ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები და ადამიანმა, რომელმაც მოიგო, ესე მემარჯვენე შეხედულებების კანდიდატმა ფაქტობრივად ორ დღეში აუყირავეს ეს მოგება, რუმინეთის საკონსტიტუციო სასამართლომ გააუქმა ბათილად ცნო ამ არჩევნების შედეგები. აი ასეთია რეალობა. ამ დარბაზში, ევროპარლამენტის დარბაზში ისმოდა ესეთი განცხადებები. თქვენი შეფასება როგორია? ჩვენ ასევე ვიცით საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებები, რომ ეს ყველაფერი დაალაგდება, ტრამპი როცა შეუდგება თავის საპრეზიდენტო უფლებამოსილებას, ბევრი რამ გამოსწორდება, კონფიგურაცია კვლავ შეიცვლება აი ამ ზეწოლის, რაც არის საქართველოზე. როგორი იქნება თქვენი შეფასება ამასთან დაკავშირებით? მადლობთ, უპირველესად მოგილოცავთ ბარბარობას, ულოცავ სრულიად საქართველოს. ცუდია, რომ ჩვენ გაგანია მარხვაში მოგიზებთ ძიმებებზე საუბარი, თუმცა რეალობას ვერ შევცვლით. ჩემთვის და საერთოდ მოაზროვნე ადამიანისთვის მოულოდნელი არ ყოფილა ევროსაბჭოს რეზოლუცია, მიუხედავად იმისა, რომ მათ ვერ შეძლეთ ბოლომდე გაეტანათ ევროკავშირის საბჭოა, მაგრამ ევროკავშირის საბჭოა, ვერ შეძლეს ბოლომდე გაეტანათ თავიანთი ინიციატივა, ყოველ შემთხვევაში მიიღეს რაღაც გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ უღიმავ გადაწყვეტილება. მადლობა ღმერთს, რომ საქართველოს აღმოჩნდა იქ მხარდამჭერი სახელმწიფოები, ევროპული სახელმწიფოები და მოგეხსენებათ, გადაწყვეტილების მიღება ხდება იმ შემთხვევაში, თუ ყველა 27 ევროპული სახელმწიფო დაუჭერს მხარს. ცხადია, ეს ვერ მოხერხდა, თუმცა რაღაც გარკვეული გადაწყვეტილება მაინც მიიღეს. გუშინდელმა დღემ, საერთოდ ევროსაბჭოს მინისტერიალმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ 28 ნოემბრის გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობის იყო სწორი. გამომდინარე იქიდან, რომ ასეთი ზეწოლები, შანტაჟი სხვათა შორის ჩვენ ამ 4 წლის მანძილზე მუდმივად გვექნებოდა და ეს ოფიციალურად გაცხადდა პრემიერ-მინისტრის ესე იგი განცხადებაშიც, გადაწყვეტილებაშიც. თავარი არის, რომ შევინარჩუნოთ ის კურსი, რომელიც ავიღეთ. ბუნებრივია, იქნება კიდევ შეიძლება ითქვას სხვა კბენებიც, შეიძლება უფრო მკაცრიც, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ყველაფრისთვის მზად.
რადგან ვამბობთ, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება დაადგა სუვერენიტეტის დაცვის გზას, ესე იგი უნდა ვიყოთ თანმიმდევრული. თუმცა გარკვეული ანგარიში უნდა გაუწიოთ იმ მოცემულობას, რა მოცემულობაშიც გვიხდება ესე იგი ცხოვრება და არსებობა. თქვენ ტრამპი ახსენეთ. სხვადასხვა ძალიან დიდი მეც სამყარებს არა მარტო საქართველოს, არამედ მთელი მსოფლიო ტრამპზე ინაუგურაციაზე ყველა ელოდება ესე იგი 20 იანვარს. ნახოთ, გახდება თუ არა ტრამპი მშვიდობის მტრედი, ის დაპირებების, წინასაარჩევნო დაპირებები, რაც მან გასცა, თუ შესრულდა, ნუ ცხადია, ეს იქნება ლიბერალური ფაშიზმის დასასრული, თუმცა ვფიქრობ, რომ ყველაფერი ისე არ გაკეთდება, როგორც დაუშვათ ბევრს წარმოუდგენია. ნახოთ, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, თუმცა მანამდე საქართველოში შესაძლებელია კიდევ გქონდეს ჩვენ რყევები, პოლიტიკური რყევები, რისთვის ამ მზად უნდა ვიყოს, როგორც ხელისუფლება, ასევე საზოგადოებაც. გასაგებია, ასე მაგალითად ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ ევროკავშირი არ მიატოვებს საქართველოს. და ესეთი იმპერატიული ტონი ჩანს, დუბროვკა შუიცა, ასეთი ქალბატონი. ანუ ეს იმას მიუთითებს და იმას ნიშნავს, რომ ახლა ჩვენ კი ვსაუბრობთ აქ სუვერენიტეტზე და სუვერენულ გადაწყვეტილებებზე, მაგრამ ისინიც ხომ აკვირდებიან რა ვითარება აქ პოლიტიკური, ეს ფონი, თავად ეს ექსცესები, რაც პარლამენტის შენობასთან განვითარებული მოვლენები, ესენი ამას ყველაფერს ხედავენ და აი ასეთი იმპერატივნარევი განცხადებები აქვთ. ანუ იმას კი არ ამბობენ, რომ საქართველოს ყავს თავის სუვერენი მართველი, ვთქვათ, ან ხელისუფლების სახით. ჩვენ არ მივატოვებთო, ანუ ისევ რაღაც ჟანდარმის პოზიციიდან ნოტები იკითხება. ეს ერთი. და გარდა ამისა, ახლა ჩვენი საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს რომ ვუსმენ, პრინციპში ლოგიკური არის ის განცხადებები, რომ აი ჩვენ არ ვამბობთ ევროკავშირთან ინტეგრაციის კურსზე ვარს, რაც დეკლარირებულია 78 კონსტიტუციის მუხლში რაც არის ჩადებული, ეს ყველაფერი კი. მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა ბატონო ზაურ, ხომ არ გიჩნდებათ ასეთი განცდა, რომ ეს რაც ახლა ამჟამად საქართველოში ხდება, არის ტომარაში შეგროვება ამ ქვების, რომელიც თუნდაც ტრამპის მმართველობის ბოლო პერიოდში დაიწყებენ ამის გადმოყრას. რა მაძლევს მე ამის ანალიზის და ვინ გადმოყრის? თუნდაც ეს წარმომადგენლები, რომლებიც პირდაპირ ასრულებენ მათ ინსტრუქციებს და დავალებას. აქ საქართველოში. აი ეს აქტივისტები, ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ეს ოპოზიციონერი ლიდერები, რომლებიც პირდაპირ ინსტრუქტაჟის ქვეშ იმყოფებიან აი ამ ევრობონზების მხრიდან. მე რატომ ვამბობ ამას? სალომე ზურაბიშვილის პოზიცია ცნობილია. ასევე ცნობილია, რომ ის მიიწვიეს იქ სიტყვით გამოსვლისთვის, დღეს ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა თქვა, რომ თუ არ მეშლება პაპუაშვილმა, პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ იქ ავანსცენას დაუთმობენ და იგეგმება ასეთი ბრავადა და ტაშის დაკვრა მისი სიტყვების შემდეგ. მაგრამ ამასთან მოწვევაში, რომელიც სალომე ზურაბიშვილს გამოუგზავნეს, ის მოხსენიებულია როგორც ყოფილი პრეზიდენტი. ანუ აპრიორი იციან მათ, რომ ის აღარ იქნება პრეზიდენტი და რისთვის კეთდება ეს ყველაფერი? აი რაც მე ვთქვი, ანუ აგროვებენ მასალას, რომ მთელი ამ 4 წლის განმავლობაში აჟონგლიორონ ამ ორ პოლუსს შორის. თუ ორივე პოლუსი პროევროპულია, უბრალოდ ერთი რადიკალური ფრთა არის, მეორე შედარებით ზომიერი, ასე ვთქვათ, მტრედები. მაშინ რა შეიძლება ვიფიქროთ, ანუ ჩვენ ერთ წრეზე ვიტრიალებთ, რამდენი დემოკრატი მოვა ამერიკის შეერთებულ შტატებში ან რესპუბლიკელი, ვთქვათ, ტრამპის სახით? არ ფიქრობთ, რომ აქეთკენ მიდის ყველაფერი. დავიწყოთ იქიდან, ჩვენ უნდა განვასხვაოთ ევროპა და ევროკავშირი. საქართველოს უარს ვერ იტყვის ევროპაზე, მაგრამ ევროკავშირი როგორც ინსტიტუცია, სულ სხვა განზომილება შეიძლება ჩვენ წარმოვაჩინოთ. თქვენ ბრძანეთ, რომ ქვების შეგროვების პროცესში არიან, ხო? შეიძლება ეს 4 წელი დავუშვათ ასე გავიაროთ. 4 ან 5 გააჩნია იქ როგორ შეიცვლება პოლიტიკური კლიმატი, თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში. გასაგებია. ნუ კიდევ ერთხელ ვუსვამ ხაზს. თუ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების ესე იგი პოლიტიკური კურსი
უცვლელი იქნება, ანუ ის შეასრულებს იმ დაბირებას, რომ ის დაადგა სუვერენიტეტის დაცვის გზას და სურს ევროპაში ევროკავშირის შესვლა ღირსებით, მაშინ ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება გამწვავდეს სამწვავებასთან მქონდეს საქმე, თუმცა შეიძლება მოხდეს პირიქითაც. ეს დამოკიდებულია იმაზე, როგორ იქნება პოლიტიკური ფონი მსოფლიოში ზოგადად. ჩვენ ტრამპი ვახსენეთ, ტრამპის პირველი ნაბიჯები თუნდაც ძალიან დიდ გავლენას მოახდენს მსოფლიო პოლიტიკაზე და ეს გავლენას მოახდენს ევროკავშირზეც და საქართველოსაც, ხო? რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს. სალომე ზურაბიშვილი შეეცდება ამ დარჩენილ დროშიც გააგრძელოს მავნებლობა, რომელიც უხად დაგვასაჩუქრა, გავიხსენოთ კალაკალასის გუშინდელი ესე განცხადებაც, რომ სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტად რჩება 29 დეკემბრამდე, თუმცა მანამდე შეიძლება ბევრი რამ მოხდეს. რას ნიშნავს ეს? რა თქმა უნდა, იგეგმება კიდევ სხვა, ესე იგი, პროვოკაციებიც, შეიძლება ასე დავარქვათ, თუმცა ამ პროვოკაციებისთვის მზად უნდა იყოს სახელმწიფო. კი ბატონო, და ერთ-ერთი ევროპარლამენტარი ასევე ქალბატონი ამბობს, რომ რასელოდებითო მხარდაჭერას რატომ არ უცხადებთ ამ ოპოზიციას, მაინც და მაინც გსურთ, რომ სისხლი დაიღვაროს იქო, ანუ ისინი წყვეტან ჩვენთან დაიღვრება თუ არა სისხლი. რა თქმა უნდა, ესე იგი, პროვოკაციების მიზანი სწორედ ეს არის. მიზანი არის სამოქალაქო დაპირისპირების გამოწვევა, ან სახელმწიფო გადატრიალება. ჯერჯერობით ვერც ერთს მიაღწიეს, ვერც მეორეს, მადლობა ღმერთს, ჯერჯერობით ამ ფაზაში ვართ. თუმცა გამორიცხული არაფერი არ არის, მათ დარჩათ ერთადერთი გზა. ეს არის პროვოკაცია, ეს არის სისხლისღვრა, ეს არის სამოქალაქო დაპირისპირების პროვოცირება და ასე შემდეგ. გაცილებით უკეთესად იქნებოდა ოპოზიციის საქმე, მათ კრიტიკული მასის გამოყვანა რომ შეეძლოთ. თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ამას ვერ ახერხებენ. ამ მასით, რომელთაც ისინი გამოდიან ყოველდღიურად და ჩვენ გვახსოვს, როგორ დაიწყო, ესე იგი, საპროტესტო აქციები, რომელსაც მშვიდობიანი ერქვა, მაგრამ როგორი მშვიდობიანი იყო, მთელმა საქართველოს და მსოფლიობას დაინახა, ხო? მაგრამ ამას ცალმხრივად აშუქებენ, ისინი აჩვენებენ, როგორ მშვიდობიანად მოძრაობენ ამ ევროკავშირის დროშებით აქ ეს ქართველი ახალგაზრდები, მაგრამ არ აჩვენებენ სწორედ იმ კადრებს, რომელიც ჩვენთან სოციალურ ქსელში მაინც ვრცელდება. როგორ ორგანიზებულად ხდება ფიზიკური შეტევა ძალოვნების მიმართ, პირდაპირ ჩანს კადრები, როგორც ააქცევენ, წიხლებს ურტყამენ ძალოვანს პოლიციელს. კი ბატონო, ქონდა ადგილი, თუმცა ასეთ დროს, როცა ეგზალტირებულია მასაც, როცა ეგზალტირებულია თვითონ ესე იგი სიტუაცია, ვერ ხდება მოზომა. მე სხვადასხვა ერთხელ სოციალურ ქსელში დავწერე კიდეც, ხო არ არიან ისინი იმ ზუსტად ამ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც არიან ესე იგი ჩანერგილი თუნდაც ძალოვან სტრუქტურებში. არც ამის გამორიცხვა შეიძლება. რაც შეეხება პოზიციას, დასავლეთის პოზიციას ამ საქართველოში მიმდინარე პროცესების მიმართ, ბუნებრივია მათ აწყობთ ასე გაბუქება, გამწვავება, დაბრალება, რომ ეს ესე იგი ხდება მშვიდობიანი მომიტინგეების დარბევა, რომ ეს არის სიტყვის და გამოხატვის უფლების დარღვევა და ასე შემდეგ. კი, ეს აღნიშნულია. დიახ, თუმცა ჩვენ ხო ვიცით რაც ხდება. მე მიმაჩნია, რომ საქართველოში იმაზე მეტი დემოკრატია რამდენიც შეიძლება იყოს. იმიტომ რომ ჩვენ ხალბად გავიგეთ დემოკრატია გავიგეთ როგორც ყველაფრის უფლება და სხვადასხვა შედეგის სახეზე გვაქვს. დღეს ესე იგი საქართველოში ფაქტიურად არის დაუსჯელობის სინდრომი და სწორედ ამან მიგვიყვანა დღევანდელ სიტუაციამდეც. მე ვახსენე აქ ეს ევროპარლამენტარი ხალბატონი დავაზუსტე უბრალოდ ეს არის მალგოჟეტა გოშევსკა, პოლონეთის წარმომადგენელი. და აქ გასაკვირიც არ არის, რომ სწორედ პოლონეთის დეპუტატი ევროპაში, ევროპარლამენტარი აკეთებს ამ განცხადებას, იქ რასელოდებითო, ამ სანქცირებულთა სიას ვიღებთ თუ არაო, ვინც უნდა დავსანქციროთ, ამიტომ მაინც და მაინც სისხლი ხომ არ უნდა დაიღვაროსო და გარდა ამ პოლონელი ქალბატონისა, აქვე აღსანიშნავია ბალტიის სამი ქვეყნის წარმომადგენელთა გააფთრებული მოწადინება, რომ რაც შეიძლება ხისტი იყოს საქართველოს მიმართ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? რაღაცა კომპლექსები, ანუ ის რომ ძალიან პატარაა ეს ქვეყნები, ის რომ განახევრებულია მოსახლეობა, ის რომ ევროკავშირი თავად კრიზისშია და ეს ქვეყნები კიდევ უფრო მეტად როგორც მოწილეები და იქ ფინანსების თვალსაზრისით ევროკავშირის საერთო ბიუჯეტში წილის
გადამხდელები კიდევ უფრო ცუდ ვითარებაში შეიძლება აღმოჩნდნენ, როდესაც აქ ამოქმედდება შუადერეფანი და მათი პორტები დიდი ალბათობით ისეთ ოპერირებას ვეღარ შეძლებენ წარმატებით, როგორც ეს ჩვენს შემთხვევაში შეიძლება მოხდეს. მიზეზი რა არის? აი როგორ ფიქრობთ, რატომ იქცევიან ასე? არ მიკვირს, არ გამიკვირდება. საერთოდ ისინი არიან ვასალები ფაქტიურად ევროკავშირის ვასალები არიან, ეს სამი სახელმწიფო. იქ პროცესები ისე ვითარდება, რომ განსხვავებით საქართველოს დღევანდელი სიტუაციისგან, როცა მეტნაკლებად მაინც დღევანდელმა ხელისუფლებამ სახელმწიფო პოზიცია დაიჭირა, იქ ისინი ასრულებენ დავალებებს და ეთყობა ზუსტად დავალების შემსრულებელი არიან, როცა ასეთ მკვეთრ განცხადებებს აკეთებენ. კიდევ ერთხელ ვუსვამ ხაზს, მიზანი მათი არის პროვოცირება, სიტუაციის პროვოცირება, გამწვავება ქვეყანაში, რომ მოხდეს დაპირისპირება სამოქალაქო და ესე იგი შეიცვალოს ხელისუფლება გადატრიალების გზით. რა თქმა უნდა, ეს გააზრებული გვაქვს, რას მისცემს ქვეყანას და ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეს არ მოხდეს. თუმცა არც ევროკავშირი მოისმენებს, ამასაც ვხედავთ ჩვენ. დავიწყოთ იქიდან, ესე ამათი პირველი მოთხოვნა იყო, რომ ესე გაყალბდა არჩევნები და ითხოვდნენ ხელახალი არჩევნების დანიშვნას. არადა ჩვენ ვიცით 26 ოქტომბერს საერთაშორისო დამკვირვებლებმა, მათ შორის ეუთო ოდირმა ზეპირი განცხადებები გააკეთეს, რომ არჩევნები ჩატარდა ნორმალურ ვითარებაში, ხო? რა თქმა უნდა, შეიძლება იყო ესე იგი რაღაც დარღვევები, თუმცა ასეთ დარღვევები ნებისმიერ ქვეყანაში ახლავს არჩევნებს, მაგრამ მათ აღიარეს, რომ არჩევნები ჩატარდა. ეს ლოზუნგი სხვადასხვის, ესე იგი ხელახალი არჩევნების მოთხოვნა, ხელახალი არჩევნების ჩატარება უკვე შეიცვალა, ესე იგი იმით, რომ გვართმევენ ევროპას და დღევანდელი ხელისუფლება, ესე იგი საქართველოს მიაქანებს რუსეთისკენ, ხო? ესე იგი, რასაც მოყვა უფრო გამწვავება საბრძოლო აქციების, მაგრამ კიდევ ერთხელ ვუსვამ ხაზს, რომ ეს მათ ვერ მიაღწიეს კრიტიკული მასის გამოყვანას ვერ მიაღწიეს და აქედან გამომდინარე, ესე იგი, ჯერჯერობით ხელისუფლება ცდილობს დააბალანსოს ქვეყანაში სიტუაცია. არ ვიცით როგორ გავითარდება მოვლენები, აი ყოველდღიური აქციები ვხედავთ, რას ემსახურება, ესე იგი ისინი ცდილობენ, რომ დაგვღალონ ჩვენ საზოგადოებაც, დაღალონ ძალოვნები და ხელისუფლება ზოგადად, მაგრამ მე ასე მგონია, რომ აი ასეთი აქციებით ისინი მიზანს ვერ მიაღწევენ. თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ 28 დეკემბერს, როცა პრეზიდენტის ინაუგურაცია უნდა მოხდეს, 29 დეკემბრიდან, ესე იგი, ფაქტიურად ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, ესე იგი, სტატუსი შეჩერებული იქნება, პრეზიდენტის იმუნიტეტი არ ექნება და მისი გამოყვანა შეიძლება გართულდეს. ჩვენ წინ ველოდება რაღაც გარკვეული ექსცესები, რომლისთვის მზად უნდა იყოს ხელისუფლება. გარდა ამისა, ეხლა მაგალითად კითხულობ, უყურებ, ანა ლუმანი არის ესეთი ქალბატონი, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, ისიც აქტიურობს, პრინციპში აქტიურობს იმ თვალსაზრისით, რომ აკრიტიკებს საქართველოს ხელისუფლებას ხშირად, მაგრამ ახლა ამბობს, რომ ქართულ ოცნებას ეროვნული დიალოგისკენ აკეთებს მოწოდებას, რომ ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ მოხდეს ქვეყანაში აი ამ ორი დაპირისპირებული პოლუსის, ვითარების განმოხტვა, ასე ვთქვათ. აი ვისთან დიალოგი ბატონო? ხო, გულისხმობენ აი ამ ოპოზიციურად განწყობილ ხალხს, ოპოზიციის ლიდერებს, რომლებიც მათ უდგანან სათავეში. მე რატო გავამახვილე ყურადღება ამ ქალბატონზე? ახლა პატარა თანამდებობა არ აქვს, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეა, მაგრამ რა мотиваცია აქვს მას ასეთი აქტიურობის? თუ გავიხსენებთ, მას უწოდა კუბილიუსის შარვალში, თუ არ მეშლება ირაკლი კობახიძემ. ამ გერმანელ ქალბატონს. და ეს ანა ლუმანი, ისევე როგორც ვთქვათ, მიხაილ როთი არიან საკმაოდ ესეთი მებრძოლი ოპოზიციონერები საქართველოს ხელისუფლებისადმი ოპოზიციურად განწყობილები. მიხაილ როთიც აკეთებს განცხადებას, ის ამბობს ასეთ რამეს, რომ პირველად არ ხდება, რომ სლოვაკეთისა და უნგრეთის მთავრობებმა ავტორიტარული რეჟიმების კეთილგანწყობა მოიპოვეს. აქ იგულისხმება ის, რომ ამ ორმა ქვეყანამ მაქსიმალური მხარდაჭერა გამოუხატა საქართველოს ხელისუფლებას და დღემდე ითვლებიან ჩვენს, ასე ვთქვათ, პარტნიორებად ამ საერთაშორისო არენაზე, თუნდაც ამ ევროინტეგრაციის კუთხით. და გარდა ამისა, თქვენ თუ მიაქციეთ ყურადღება, მხოლოდ ეს ორი ქვეყანა არ არის. იქ იყო ნახსენები იტალია, იყო ნახსენები ესპანეთი,
მთელი რიგი ქვეყნები, 1-5-6 ქვეყანა, კი ბატონო, რომლებიც ისე არ ფიქრობენ, როგორც ძველი ევროპის ქვეყნების ნაწილი. აქ იგულისხმება გერმანია, ნიდერლანდები აქტიურობს ასე ძალიან ოპოზიციურად საქართველოს ხელისუფლებას კრიტიკის ქარცელს შეატარებს და მოწადინებულები არიან, რომ რაც შეიძლება მაქსიმალური სანქცირება მოხდეს საქართველოს წარმომადგენლების, ანუ იქნება ეს ხელისუფლება თუ რა ვიცი ძალოვნები ან ყველა. ბოლოს ითქვა ეს, რომ დიპლომატიური პასპორტები უნდა შეუჩერდეთ, ანუ უვიზო მიმოსვლა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა აი ეს კრიტიკა ერთია, მაგრამ რა პერიოდს გასტანს? აი ეს მაგალითები, რასაც ისინი საუბრობენ თავიანთ გამოსვლებში, ადასტურებს, რომ ერთია ლაპარაკი და ეს კრიტიკა, მაგრამ მეორე იმპლემენტაცია, შესრულება. ვერ ასრულებენ. თუნდაც აი ისრაელზე იყო იქ დელავალეს მიერ იტალიელი ევროდეპუტატის ნათქვამი. ანუ ორმაგი სტანდარტების ელფერი ხომ არა აქვს ამას ყველაფერს. კიდე ამიტომაც ვამბობ, რომ ხომ არ აგროვებენ უბრალოდ ამ კრიტიკის მასალას, ასე ვთქვათ, რომ მთელი ამ 4 წლის განმავლობაში გამოიყენონ ეს ყველაფერი ჩვენ საწინააღმდეგო. ყველაფერი იქნება დამოკიდებული იმაზე, რა სიტუაციაში აღმოჩნდება დღევანდელი რადიკალური ოპოზიცია. ესე იგი ისინი შეინარჩუნებენ თუ არა სტატუს კოს, რა მდგომარეობაში დღეს იმყოფებიან. მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ ასე გააგრძელეს, საკმაოდ ესე იგი დასუსტდებიან. თუმცა არის ერთი მაგრამ, ესენი თუ შევიდნენ პარლამენტში ამ 4 წლის მანძილზე, თუ რა თქმა უნდა პარლამენტ 4 წელი გაძლო, ესე იგი ისევ გაგრძელდება დაიწონა რადიკალური ოპოზიცია, ისევ შეინარჩუნებს ესე იგი თავის ადგილს და ასე შემდეგ, ხო? რაც შეეხება გერმანელ ქალბატონს სასურველია მათ თავიანთ ქვეყანას მიხედონ, ვიცით რომ შოლს თავზე დაემხო ესე იგი მთავრობა და თებერვალში უკვე დანიშნული ახალი არჩევნები. რაც შეეხება მიხაილ როც, ეს საერთოდ კომიკური ფიგურაა და ჩვენ ვიცით ესე იგი საქართველოს მიმართებაში მისი გაბანათქვამები, თუმცა ისიც ვიცით ესე იგი როგორ ხასიათდება თავად ესე იგი როთი. ასეთი განცხადებები, რა თქმა უნდა, შემთხვევითი არ არის და არც გამორიცხulis არ არის, რომ კიდევ უფრო გამწვავდეს. ძალიან ბევრი განცხადებები მოისმინოს საქართველოს. ამისთვის კიდევ ერთხელ ვუსვამ, ხას მზად უნდა ვიყოთ ყველანაირად. ისინი ეცდებიან ყველა ბერკეტი გამოიყენონ იმისთვის, რომ აირიოს სიტუაცია ქვეყანაში. რატომ არის მიუღებელი დღევანდელი ხელისუფლება დასავლეთისთვის? არადა არჩევნები ესე იგი თავიდანვე აღიარეს, რომ წარმატებით ჩატარდა, ნორმალურ პირობებში ჩაიარა, ხო? გასაგებია რატომაც ისევ დღის წესრიგში დგას რუსეთთან ესე იგი ხელახალი დაპირისპირების თემაც, რომელსაც ვერ მიაღწიეს და ამაში ძალიან დიდ დამსახურებას. რიგი ქვეყნები უკვე ამბობენ, რომ მზად ვართ რუსეთთან საომრათო, ეგ შვედეთში კეთდება უკვე განცხადებები. ჩვენ ვიცით რაც ხდება რუსეთ-უკრაინის ფრონტზე და ფაქტიურად ჩვენ ვიცით ეს არ არის რუსეთ-უკრაინის ომი, ჩვენ ვიცით რომ ეს არის რუსეთ-დასავლეთის ომი, რუსეთ-დასავლეთ შეიძლება პირდაპირ ვთქვათ, ამერიკის ომი, ესე იგი ნატო და რუსეთის დაჯახება, ჯახი, ხო? არ არის გამორიცხული რომ გაფართოვდეს არეალი რუსეთის მიმართ, ესე იგი ძალიან ისეთი მკაცრი ზომები იქნას მიღებული, თუმცა დარწმუნებული ვარ, ესე იგი არ მივა სიტუაცია იქამდე, რომ რუსეთი იძულებული გახდეს გამოიყენოს იარაღი, რომელიც ესე იგი კატასტროფით დაემუქრება სამყაროს. ხო, ეს ერთია, მაგრამ ახლა რუსეთის წინააღმდეგ აქვთ უკვე მთელი 15 პაკეტი მიღებული ამ სანქციების. ვერ იმუშავა ამ რა თქმა უნდა, არა, ვერ იმუშავა ეს ერთია. ნაწილობრივ რა თქმა უნდა კი აზარალა, მაგრამ ავტომატურად ასეთვე ბუმერანგის პრინციპით დაუბრუნდა ისევ მას. ახლა ჩვენ გერმანელებზე ვსაუბრობდით, ხო? როце და ამ ანა ლუმანზე. და თქვენ ახსენეთ შოლცი. აი 14 რიცხვში ამბობდნენ ერთს, მისი ხელისუფლება რომ აქვს საქართველოში ამ სიტუაციიდან გამომდინარე და უკვე 16 რიცხვში თავზე დაემხოთ ეს შუხნიშნის კოალიციას ამბობდნენ, ანუ იხსენიებდნენ ამ კოალიციურ მთავრობას გერმანიაში. შოლცი მართალია არის წარმოდგენილი კანცლერის კანდიდატად, მაგრამ არ აქვს შანსები. გამოკითხვები იყო ძალიან მცირე, იქ 14% იყო. აი მერცი, მისი კონკურენტი უკვე სხვა პარტიიდან, მას აქვს 22%-მდე მხარდაჭერა. რაც შეეხება რუსეთის მიმართ განწყობებს, ახლა ზოგადად რუსოფობიული განწყობები ნებისმიერ იქ
პარტიები, რომლებიც ფიგურირებენ, მარტო ეს გერმანიას არ ეხება, ხო, სხვა ქვეყნებსაც ეხება, ძირითადი მათი ესეთ მიმართულება მაინც არის ეს რუსეთის საწინააღმდეგო ხაზი. მაგრამ აი შოლცს რაც შეეხება ეხლა რა ვითარებაა გერმანიაში ძალიან რთული ვითარება არის ჩერდება ქარხნები ხდება სრული დეინდუსტრიალიზაცია ამ ქვეყნის ახლა ავტომწარმოებლები პირდაპირ და მათი პროფკავშირები აქციებს აწყობენ თვითონ საწარმოებთან და აი ამ აქციებმა გამოიწვია ეს ყველაფერი თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა პრაგმატიკოსი გერმანელები ამდენს ვერ ხვდებიან რომ ეს ყველაფერი ხდებოდა ბაიდენის ადმინისტრაციაზე უსიტყვო მორჩილებით. არ არის ასე, თქვენ როგორ ფიქრობთ? ნამდვილად ასეა. ბევრი რამ იქნება დამოკიდებული იმაზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რა პოლიტიკას აირჩევს ტრამპი, როგორი იქნება მისი დამოკიდებულება ევროპის მიმართ და ზოგადად მსოფლიოში რა პოლიტიკა გატარდება. როცა კითხვა ისმება, რისი იმედი აქვს ტრამპს, ვინ დგას მის უკან? ეს ხო არ არის პოლიტიკური თამაში, ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ტრამპის უკან დგას ამერიკელი ხალხი. რომელიც უკმაყოფილო იყო ბაიდენის ადმინისტრაციის პოლიტიკით. ნახოთ წინასწარ პროგნოზის გაკეთება ძალიან ძნელია. ზოგადად ისეთ ეპოქაში ცხოვრობთ და მით უმეტეს დღეს პროგნოზების გაკეთება ძალიან ძნელია. და მოვლენების განვითარებას დაველოდოთ და პასუხი შეიძლება იყოს თვით ესე იგი უახლოეს პერიოდში თუ როგორ განვითარდება სიტუაცია მსოფლიოში და რა კურსს აირჩევს დონალდ ტრამპი. კი ბატონო, და თქვენ ასევე საუბრობდით ახლა ამ ქართულ ოპოზიციაზე, უბრალოდ იმ მანდატებზე, რომლებიც მათ მოიპოვეს. რაღაცა პერიოდი გავა, აი ტრამპი შევა თავისუფლებამოსილებაში, რაღა არის დარჩენილი, თვეზე ოდნავ მეტი. როგორაც არ უნდა განვითარდეს აქ მოვლენები. არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ოღონდ აი მოსალოდნელ შესაძლო სისხლის ზღვრას, რომელზეც ალბათ ოცნებობენ ეს ევროდეპუტატები. და თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ თუ კი ეს ოპოზიციონერები შევლენ პარლამენტში, ამ თავიანთ სავარძლებში მოთავსდებიან, სულ იქნება ისეთი რეჟიმი, კი, ხო, აი მთელი ამ 4 წლის განმავლობაში სულ ეს კონფრონტაციული რეჟიმი ამ პირობებში და იმ გამოწვევების პირობებში, რაც აქვს ქვეყანას. რამდენად შესაძლებელია ეს ყველაფერი მოხდეს. თავად ეს ოპოზიციონერები და მათი დასავლელი სპონსორები უფრო ხშირად იმეორებენ, რომ აქ საჭიროა ვადამდელი არჩევნების დანიშვნა. მეტიც ერთია ეს გვარამია გამოირჩევა, რომ რა ვადამდელი ახალვე დანიშნებო, ხელახალი არჩევნები. ჩვენ შეიძლება ვადამდელ არჩევნები მივიდეთ, თუმცა ხელახალი არჩევნები არც ერთ სიტუაციაში არ უნდა დაინიშნოს. რატომ? რა გარანტია გვაქვს ჩვენ, რომ აი დაუშვათ დანიშნა, ესე იგი წავიდა ხელისუფლება დათმობაზე, იმისა რომ ეს არ უნდა მოხდეს, დაინიშნა ხელახალი არჩევნები. რა გარანტია გვაქვს, რომ ისევ არ იტყვიან, რომ გაღალბდა არჩევნები და ისევ იგივე წრეზე არ ვიტრიალდით, ისევ არ იქნება მცდელობა ხელისუფლების გადატრიალების, სამოქალაქო დაპირისპირების და ასე შემდეგ. ან პირიქით ის კომისიები, რომლებსაც თავად ისინი ითხოვენ, რომ თავიდან უნდა დაკომპლექტდეს, არანაირი გარანტია არ არის, რომ იგივე არ გამეორდება, რაც რუმინეთში. რუმინეთში კი ბატონო. ხო, იქ ერთ კაცს ეხებოდა პრეზიდენტს საკითხი, მაგრამ აქ პარლამენტი არ მნიშვნელობა აქვს, ხო, უნდა შევიდეს კვლავ 150 კაცი. თუ კი აი ამ ყველაფრის შემდეგ მოხდა ცვლილებები, გნებავთ საარჩევნო კომისიებში, ან უფრო მეტი, ასე ვთქვათ, წნეხი და ზეწოლა მიიღო იმ ადამიანებმა, რომლებიც პასუხისგებელია ამ დაკომპლექტებაზე. გამოვლენ მერე თავიანთი ეგზიტ პოლებით, აი თუნდაც ის Edison Research-ში და აბსოლუტურად საპირისპირო მონაცემებს დადებენ. ხო შესაძლებელია ეს მოხდეს. ამ შემთხვევაში დგება თუ არა საქართველოს კიდევ ერთი უფრო სახიფათო გამოწვევის წინაშე, რაც იგულისხმება რუსეთის საპასუხო რეაქციაში. ცნობილია, რომ რუსეთს ნამდვილად არ აწყობს ეს თავღიები ახლა ეს ოპოზიციის სახით. იცით რა გავიმეორებ, რომ არც ერთ სიტუაციაში ხელახალი არჩევნები არ უნდა დაინიშნოს.
და თქვი რატომაც ავხსენი, რაც შეეხება რუსეთის დამოკიდებულებას საქართველოში მიმდინარე პროცესების მიმართ, ის ალბათ თვალყურს ადევნებს, რაც ხდება საქართველოში და არც ერთ ვარიანტში ის არ დაუშვებს სამოქალაქო დაპირისპირებას, არც ერთ ვარიანტში არ დაუშვებს, ესე იგი, აფეთქებას საქართველოში, ჩვენ ვიცით და რუსეთმა ჩვენზე უკეთ იცის რა მოყვება ყველაფერ ამას კავკასიაში ზოგადად. ნუ აქედან გამომდინარე, ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ არ მოხდეს ესკალაცია სიტუაციის და კონტროლთან არ გავიდეს, რომ სამოქალაქო დაპირისპირებამდე არ მივიდეს. ცხადია, ამათ სისხლის ყურიათ და ყველაფერს აკეთებენ ამისთვის, ყველა ღონეს ხმარობენ, თუმცა ჯერჯერობით გადავრჩით და ვნახოთ, რამდენად იქნება მობილიზებული ხელისუფლება იმისათვის, რომ აიცილოს ეს რყევები, გამოწვევები და ქვეყანა დაადგეს მშვიდობიანი განვითარების გზას. და კიდევ ერთი ეს აქციები, ხედავთ, რომ მიმდინარეობს ეს პერმანენტულად, მაგრამ ახლა ხდება ორკესტრირება, ესე იგი დადგმა ყველა იმ სფეროს წარმომადგენელთა ესე ტრანსპარანტებით გამოსვლა, რათა შეიქმნას იმის ილუზია, ანტურაჟი, ესეთი დადგმა, ასე ვთქვათ, რომ აი ყველა სფერო აპროტესტებს აქ ამ ხელისუფლების მოღვაწეობას. რამდენი არიან ესენი დავითვალოთ? და თუ გადავხედავთ ამ სფეროებს და იმ შექმნილ, ასე ვთქვათ, მარკეტინგულ ბრენდებს, ჩამონათვალიცა ხშირად ვინ არიან ესენი ან მცირე საწარმოები, რომლებიც თავის დროზე ამ გრანტებით ფინანსდებოდა. სწორედ ამიტომაც ხომ არ კეთდებოდა ეს ყველაფერი, რომ ეს ხალხი ასე ორკესტრირებულად შემდეგ გამოეყვანათ. აი თქვენი შეფასება როგორი იქნება? მე როგორ არის ოფიციალურად 800.000-მდე ხმა მიიღო ოპოზიცია, 4 პარტია წარმოდგენილი პარლამენტში, ვინც ბარიერი გადალახა, ხო? რამდენი პროცენტის გამოყვანა შეძლეს მათ ქუჩაში? რაზე მიუთითებს ეს ყველაფერი? ანუ უმცირესობაში არიან ისედაც და მით უმეტეს როცა შევაფასებთ რუსთაველზე მიმდინარე პროცესებს, ჩვენ ვხედავთ, რომ მათ ესე იგი გამოყავთ ერთი და იგივე ხალხი. მანდ არიან დატრენინგებული ახალგაზრდებიც, ესე იგი, რომლებსაც აქვთ დავალება, გარკვეული დავალება, თუმცა არც იმის გამორიცხვა შეიძლება, რომ იქ არიან გულუბრყვილ ადამიანები, რომელსაც ჯერათ, რომ მართლა საქართველოს გადაუხვია ევროპულ გზას, რომ ესე იგი საქართველოს ევროპულ მომავალს ართმევენ და ასე შემდეგ. თუ რაც შეიძლება ესე იგი როგორ შეიძლება გავითარდეს მოვლენები, ეს კიდევ ერთხელ დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ იქცევა უმრავლესობა, ანუ საზოგადოების პოზიცია. სხვადასხვა საზოგადოება მიუხედავად იმისა, რომ აქტიურად არ გამოდის ქუჩაში, ამტკიცებს თავის თუნდაც დუმილით და სოციალურ ქსელებში, ესე იგი აქტიურობითაც, რომ ის ყველანაირად ესე იგი მომხრეა სიტუაციის დარეგულირების, მომხრეა რომ სიმშვიდის შენარჩუნების, რომ ოპოზიციას, ესე იგი რადიკალურ ოპოზიციას არ მისცემენ იმის უფლებას, რომ აყირავდეს სიტუაცია ქვეყანაში. ირაკლი კობახიძე, პრემიერ-მინისტრი, ჩვენ ვიცით იმ შეთავაზების შესახებ, რომელიც მან თავის დროზე გააკეთა, იქ ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის ახალგაზრდა ბიჭი რო იყო პაპუნა ჯანელიძე, ასევე თავდაცვის მინისტრი ხიდაშელი, რომ ცდილობდნენ დამსხდარიყვნენ დებატებზე. და კობახიძეს და პაპუაშვილს უნდა მიეღოთ იქ მონაწილეობა. მერე ცხადია, ან არ ვიცი ახლა იქ ოპოზიციის წარმომადგენლებმა ურჩიეს მათ, რომ თავი შეეკავებინა და აღარ მისულიყვნენ ამ დებატებში. ან მეორე ვარიანტია უთხრეს, რომ უბრალოდ წააგებდნენ დებატებს კობახიძესთან და პაპუაშვილთან. ხო და აი რატო ვკითხულობ ახლა ამის შესახებ? კვლავ ამბობს პრემიერ-მინისტრი, რომ ახლა უკვე იხსენიებს ფეხბურთელ შოთა არველაძეს, რომელმაც აქციაზე განაცხადა, რომ ხელისუფლება ხალხს არ უსმენს. და კობახიძე ამბობს, რომ ახლა მოვიდეს შოთა არველაძე, წამოიყვანოს ვისი კომპეტენციისაც ჯერა, დავსხდეთ და ვილაპარაკოთ. აქვე ვაკეთებ ამ შეთავაზებას, ბრიფინგზე გააკეთა ეს. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა? თან იქ ახსნასაც აკეთებს კობახიძე, რომ საჯარო იქნება ეს გამოსვლა და დებატები თუ არა საჯარო? აი არასაჯაროშიც, პრივატულ შეხვედრაშიც თავს არიდებენ მისვლაზე, ვინაიდან იციან, რომ სათქმელი არაფერი არ აქვთ. ჯერ ერთი აქ გააჩნია როგორი ინტელექტის კოეფიციენტის თანაფარდობა იქნება და ზოგადად გამოცდილების ან პოლიტიკაში ან თვითონ პროფესიული ცოდნის თვალსაზრისით სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები არიან. ერთია პოლიტიკური ხედვა, მაგრამ როგორ უნდა ოპერირება, როგორ უნდა მოახდინო, ეს სხვა ამბავია.
აი თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა ჯერ ერთი მივა თუ არა ნებისმიერი ოპოზიციის წარმომადგენელი უკვე ამ ეტაპზე და ამ შეთავაზებაზე როგორ უპასუხებენ კობახიძეს ან თავად რატო სწადიათ ხელისუფლების წარმომადგენლებს რომ ეს დებატები შედგეს ან როგორც თავად ამბობს თუნდაც საჯარო არ იყოს და უარს ვერ იტყვის ოფიციალურად უარს ვერ იტყვის ასეთ დიალოგზე თუმცა ვისთან მოლაპარაკება კიდევ ერთხელ უსვამთ ხაზს ვისთან მოლაპარაკება რადიკალურ ოპოზიციას და რაზე უნდა მოილაპარაკონ რა უნდა შესთავაზონ ამათ და რა უნდა მიიღონ პასუხად რა თქმა უნდა თანაბარ სიტუაციაში ისინი წააგებენ ეს წინასწარ ვერაფერს ვერ გამოიტანენ იქიდან და აქედან გამომდინარე ესე იგი უარს ამბობენ არიდებენ თავს ასეთ შეხვედრებს ნუ მე კობახიძის პოზიცია მიმაჩნია მართებულია მან გვერდი არ უნდა უვაროს უარი არ უნდა თქვას ასეთ შეხვედრებზე მაგრამ არ მგონია ასეთი შეხვედრები შედგეს ნუ გამოჩნდება ერთი სიტყვით ყოველ შემთხვევაში აგერ უკვე მეორედ იყო შეთავაზება ეს თავისთავად ნიშნავს რომ წამგებიან სიტუაციაშია ოპოზიცია ხო დაველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენი ერთადერთი შესაძლებლობა არის ის რომ დავაკვირდეთ და ნუ ვიმსჯელოთ და გავაანალიზოთ რა მოხდება ქვეყანაში ჩვენ ყველა ვართ ამ ქვეყნის შვილები და გულშემატკივრები რომ რაც შეიძლება მალე იყოს დაძლეული კრიზისი და წინ ბევრი საქმეებია ამ საქმეების შესახებ დაანონსებულია დიდი პროექტები და თუ კი ეს ყველაფერი განხორციელდება, მართლაც დივიდენდები ექნება ქვეყანას. დიდი მადლობა ბატონ ზაურ საინტერესო საუბრისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახდათ ჟურნალისტი, გამომცემელი და პუბლიცისტი ზაურ ნაჭყებია. ჩვენ დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში უკვე მომდევნო სტუმართან ერთად. დაგველოდეთ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში მეორე ბლოკში ჩვენი სტუმარი გახლავთ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი პოლიტოლოგი გიორგი ირემაძე მოგესალმები გიორგი მადლობა რომ მოწვიე ჩვენ საუბრობდით ევროპული საბჭოს მიერ გამოქვეყნებული გაფართოების ანგარიშის შესახებ სადაც კვლავ არის კრიტიკა საქართველოს ხელისუფლების მიმართ და უპირველეს ყოვლისა მოითხოვენ გარდა იმისა, რაც არის აღწერილი, თუნდაც ეს ექსცესები თბილისში, როგორც განვითარდა მოვლენები, იქ ჟურნალისტები უნდა იყვნენ ხელშეუხებელი, იყო ძალის გადამეტებული გამოყენება და ასე შემდეგ, მაგრამ თავარი ასევე არის მოთხოვნები ამ ინტეგრაციის პირობებში 9 პუნქტი, თავიდან იყო 12 პუნქტი, შემდეგ 9-ზე ჩამოვიდა და ახლა მაინც არის პედალირება იმ ორ კანონზე, რომელიც მიღებული აქვს საქართველოს ხელისუფლებას, ეს არის აგენტების შესახებ ეგრეთ წოდებული კანონი და LGBT პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონი. ანუ გააუქმეთ ეს ორივე კანონი, პირდაპირ ითხოვენ. როგორ ფიქრობთ ახლა თუ კი საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები პირდაპირ ამბობენ რომ ჩვენ კურსს ვაგრძელებთ და ერთი მისხალითაც არ ვაპირებთ არაფრის გადახვევას ამ კურსიდან გარდა იმისა რომ ოპოზიცია რა თქმა უნდა აბრალებს რომ რუსეთისკენ მიაქანებენ ქვეყანასო ანუ ხელისუფლებაო როგორ მოხდება ამ კანონების გაუქმება თუ კი არჩეულმა ხელისუფლებამ თავის დროზე ანუ წინა პარლამენტმა გაიტანა სამი მოსმენა გაიარა და მერე მოხდა ამ კანონების დამტკიცება როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ბრიუსელის ამ დირექტივის შესრულება კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები პატრიოტულ ტელემაყურებელს. იცით რა არის, დღეისათვის ევროპა არის ვასალი შეერთებული შტატების და ის ასრულებს ვაშინგტონიდან მოსულ დირექტივას. ევროპელებს არ აქვთ საკუთარი არც იდეოლოგია, არც პოლიტიკური და ეკონომიკური დამოუკიდებელი კურსი. ისინი უბრალოდ ასრულებენ დირექტივას იმ ლიბერალურ პარადიგმაში. და ესე იგი ევროპული ქვეყნების ძირითადად ლიდერები, წამყვანი ქვეყნების ლიდერები, ზუსტად აი ამ ლიბერალ მილიტარისტულ პოლიტიკას აგრძელებენ, რომელიც ბაიდენის და უფრო ადრე კლინტონების კლანის მიერ იყო, ასე ვთქვათ, დეკლარირებული. დღეისათვის, ესე იგი,
რაც ხდება ევროკავშირის მხრიდან, ну, მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა განაცხადა, რომ აი იმის საპასუხოდ, რასაც ისინი აკეთებენ დღეს, ხო? ითხოვენ იგივე LGBT პროპაგანდის ამგრძალავი კანონის გაუქმებას, რაც გამორიცხული არის ქართველმა ხალხმა არა მარტო მოითხოვა ბოლო 10 წელია, რაც მიდის თავზე მოხვევა ამ LGBT პროპაგანდის, ქართველმა ხალხმა პირდაპირ მოითხოვა საქართველოს ხელისუფლებისგან, რომ ეს კანონი იქნას მიღებული და ხელისუფლებამ ქართულმა ოცნებამ მიიღო ეს კანონი, შემდეგ უკვე იყო უпростоროდ ამის წინ იყო აგენტებზე, ანუ გამჭვირვალეობის კანონი და შემდეგ ოფშორებთან დაკავშირებით კანონი, რომელიც გულისხმობს საქართველოში კაპიტალის დაბრუნებას, ქართული კაპიტალის დაბრუნებას, რომელიც მოგეხსენებათ ბოლო 20 წლის განმავლობაშია გადის საზღვარგარეთ ოფშორებში, ხო? აი ეს სამი კანონი არის, ну, ფაქტიურად ძირითადი კანონები, რომლებიც იმაზე მეტყველებენ, რომ საქართველოს უნდა გაიძლიეროს სუვერენიტეტი და იყოს დამოუკიდებელი ვაშინგტონისგან და ბრიუსელისგან, საიდანაც აი ეს ლიბერალური მოთხოვნები დირექტივა მოდის, რომელიც მიუღებელია ქართული ხალხისთვის და ამ კანონების გაუქმება ფაქტიურად გამორიცხული არის, ხალხი არ დაუშვებს და მით უმეტეს ხელისუფლებაც კარგად ესმის ეს და ისინი, რა თქმა უნდა, არ წავლენ ამაზე. და ამას აი საპასუხოდ და ამის დასტურად შეგვიძლია ჩვენ დავინახოთ, ასე ვთქვათ, შევაფასოთ ბატონი შალვა პაპუაშვილის განცხადება, გუშინ გააკეთა თუ არ ვცდები, რომ ესე იგი ჩვენო დღეს რასაც ვხედავთ ევროკავშირის მხრიდან, ეს არის ტესტი იმისა, თუ რაც აქვს დეკლარირებული ევროკავშირს იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყნებში გაავრცელოს დემოკრატია, თავისუფალი არჩევანი ხალხისა, მით უმეტეს ეს რაც არჩევნებზე მოხდა, ხო, ოცნება მიიღო 54% და თუ ევროკავშირი ამას მიიღებს და ჩათვლის როგორც ხალხის თავისუფალ არჩევანს და არ ჩაერევა ქვეყნის შიდა საქმეებში, ეს მისთვის იქნება ტესტი. თუ ჩაერევა და ის გააგრძელებს იმ, ასე ვთქვათ, თავზე მოხვევის პოლიტიკას და ხელოვნურ დემოკრატიას, ну ეს იქნება მისთვის ტესტი და გავიგებთ რა არის ევროკავშირი. ვაი პირდაპირ თქვა შალვა პაპუაშვილმა და მე ვფიქრობ ეს მართლაც მართებული განცხადება არის და მსგავსი პოზიციით საქართველოს ხელისუფლება გაიმყარებს ხალხის მიმართ ხალხისგან ნდობას და ასე ვთქვათ, ნელ-ნელა საქართველოს მიდის სუვერენიტეტის გამყარების მიმართულებით. ეს ძალიან კარგი არის და რა თქმა უნდა, ხა წინა გადაცემაშიც მე განვაცხადე, რომ თუ ესე გააგრძელა შეერთებული შტატების, ну, ელჩი იქნება ეს თუ სხვა სენატორი დღეს გააკეთა ერთ-ერთმა დემოკრატმა სენატორმა განცხადება, ანუ ქართული ოცნების კრიტიკის თვალსაზრისით, ასევე გუშინ რესპუბლიკერმა, რესპუბლიკერმა კონგრესმენმა და ეს უცნაური არის, იმიტომ რომ ტრამპის პოზიცია სხვა არის და ეს ჯონ უილსონი თუ არ ვცდები, ის აკეთებს ისეთ განცხადებას, რომელიც აი ზის ლიბერალურ პარადიგმაში და თანხვედრი არის ევროპარლამენტარების პოზიციასთან, რომლებიც ახლა ცოტა ხნის წინ იყვნენ აქციაზე და პირდაპირ მოუწოდებდნენ ხელისუფლებას, რომ მათ ჩაეტარებინათ ახალი არჩევნები, რაც ეწინააღმდეგება საერთაშორისო ნორმებს და მე პირდაპირ აი წინა გადაცემაში მიმართე საქართველოს ხელისუფლებას, რომ მათ აქვთ შესაძლებლობა მიმართონ გაეროს საერთაშორისო სასამართლოს და უჩივლონ იმ მიმართულებით, რომ ისინი ერევიან, ანუ შტატების კონკრეტული ჩინოვნიკები, სენატორები და ევროპარლამენტარები ერევიან საქართველოს შიდა საქმეებში, რაც დარღვევა არის კონკრეტული გაეროს დეკლარაციისა და მათ შეუძლიათ მიმართონ გაეროს სასამართლოს. და თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ არ აკეთებს თუ ვერ აკეთებს ამას საქართველოს ხელისუფლება? აი რაზეც ახლა მიუხედავად ისინი ალბათ ასე ვთქვათ ფრთხილი პოლიტიკით ხელმძღვანელობენ და ცდილობენ რომ აი პროვოცირება არ მოახდინონ რა ამ მარგინალების რომლებიც ასე ვთქვათ არაადეკვატურად იქცევიან ცდილობენ რომ ის რაც აქვს ასე ვთქვათ დარჩენილი დრო ტრამპის მოსვლამდე აი ბაიდენის ადმინისტრაციას ისინი ცდილობენ რომ მაქსიმალურად გააჩაღონ კონფლიქტები
რომ აი ამ ესე იგი მღრიე წყარში თევზი დაიჭირონ ესე ხალხური გამოთქმა რო არის და იგივე ბაიანის ადმინისტრაცია ბრიტანეთის დღევანდელ ხელისუფლებასთან ერთად ახორციელებს აი ამ კონფლიქტების დაორგანიზებას და აი ამ მეთოდებით ცდილობს რომ მართული ქაოსითა და სხვაგან დაორგანიზებული კონფლიქტების ხარჯზე მათ ასე ვთქვათ გაიხანგრძლივონ და გაიძლიერონ პოზიციები, რასაც ვერ მიაღწევენ და მოგეხსენებათ 20 დეკემბერს იქნება დასავლეთში ზოგადად პოლიტიკოსებისა და ჩინოვნიკების მიდიან არდადეგებზე, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ არდადეგებზე და იანვრის შუა რიცხვებამდე გაგრძელდება ეს და იმედია რომ აი 20 დეკემბრის შემდეგ წნეხი შემცირდება დასავლეთის მხრიდან და საქართველოში ის ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია პროცედურა დამთავრდება, ასე ვთქვათ, გეგმაზომიერად, ექსცესები არ იქნება და ეს ვადაგასული პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი თავისი ნების დატოვებს პოსტს და არ გაართულებს ვითარებას. თუ გაართულებს ახლა ვერაფერს ვერ იზავს, ხო ელემენტარულად თუ ჩაიკეტება იმ ორბელიანების სასახლეში რას იზავს, ხო ბარიკადებს ხო ვერ მოაწყობს. ბოლოს და ბოლოს გაუთიშავენ კომუნიკაციებს და თავისით გამოვა იქიდან. ჯერ იქამდე არ მივსულვართ, მაგრამ მე აქ საგულისხმოდ მიმაჩნია ეს მუქარანარევი განცხადებები, რაც ბრიუსელში კეთდებოდა. აქ საუბარია რომ მაინც და მაინც სისხლი უნდა დაიღვაროსო, რომ ერთ-ერთი ევროდეპუტატი ამბობს ეს ქალბატონი. გოშევსკა პოლონეთის წარმომადგენელი. და თქვენ თქვით რომ თუ საქართველოს მიდის სუვერენიტეტის განმტკიცებისკენ, ანუ ხელისუფლება მიდის სუვერენიტეტის განმტკიცებისკენ და გარდა ამისა იქ ბრიუსელში კეთდება ესეთი განცხადებები რომ ჩვენ არ უნდა მივატოვოთ საქართველოს ესეთი იმპერატივი იქ ჩანს მაშინ რა გამოდის ასეთი სისხლისღვრის მუქარები და ღმერთმა ნუქნას ასეთი რამ მართლაც განვითარდეს ასეთი მოვლენები სად იკვეთება აქ ჩვენი სუვერენიტეტი თუ კი ამ ფარვატერში ვიმოძრავებთ მთელი პერმანენტულად 4-დან 5 წლამდე ყოველ ასეთი ციკლები განმეორდება ყოველ არჩევნებზე თუ ჩვენ ვართ ამერიკის შეერთებული შტატების და დასავლეთის პატრონაჟის ქვეშ ასე ვიტყოდი მაშინ სად არის გარანტია რომ ნებისმიერ ხელსაყრელ სიტუაციაში აი ასე დაგეშილი პროტესტის გამომხატველი მასა არ მიიყვანონ ამ სისხლისღვრამდე. ხვდებით რას ვიძახით? თუ კი მივდივართ სუვერენიტეტისკენ, როგორ ვაგვარებთ ამას? ვინაიდან ეს განცხადებები ისმის დასავლეთიდან. ეს გასაგები არის, რაც ისმის იქიდან და რაც უნდათ მათ უნდათ რომ საქართველოს იყოს მაქსიმალურად კონტროლირებადი კოლონია იყოს როგორც სხვა ქვეყნები და ასე ვთქვათ ის დირექტივა შესრულდეს რაც მოდის ვაშინგტონიდან და შემდეგ უკვე ბრიუსელიდან. მაგრამ ქართული ხალხი არის მებრძოლი ჩვენ ასე ვთქვათ აი რასაც ხედავთ ახლა არის სახალხო გამათავისუფლებელი ბრძოლა იმისათვის რომ საქართველოს გახდეს ნამდვილად დამოუკიდებელი, გაიმყაროს სუვერენიტეტი და არ იყოს დამოკიდებული ვაშინგტონზე და ბრიუსელზე, ხო? ისინი თავის მხრივ ცდილობენ რომ საქართველოში გააძლიერონ ეგრეთ წოდებული დემოკრატია, რომელიც ნიშნავს კოლონიზაციას. ეს არის ბრძოლა და ჩვენ ახლა ფაქტებს რო გადავხედოთ, მაგალითად იმ დღეს ჯეფრი საქსმა, რომელიც ასოცირებული არის ტრამპის მომხრეებთან, ილონ მასკთან და სხვებთან, მან პირდაპირ განაცხადა, რომ ესე იგი არც ბრიუსელი არ დაეხმარება საქართველოს და მით უმეტეს ვაშინგტონი ძალიან შორს არის, ხო? საქართველოსთან და შესაბამისად, ეს ნამიოკი იყო იმ მხრივ, რომ საქართველოს უნდა გამოვიდეს აი ამ დასავლეთის დიქტატიდან რა და ეს გაკეთდა განცხადება ჩემი აზრით, იმიტომ კი არა რომ ჯეფრი საქსი რაღაც ზრუნავს საქართველოსზე და მას ქართული ხალხის ბედი ანაღვლებს. არა, რა თქმა უნდა, მას ამოძრავებს ის ინტერესი, რომელიც მიმართულია იქითკენ, რომ შეერთებული შტატები კარგავს საქართველოს ინტერესს, იქიდან გამომდინარე, რომ მათ დაინახეს, რომ საქართველოში ძლიერდება მართლაც სუვერენიტეტი და გამოდის ჩვენი ქვეყანა ამ დიქტატიდან. და თუ ესე არის
და თუ საქართველოს აქვს ალტერნატივა, იგივე BRICS-ის სახით, იგივე ჩვენ შეგვიძლია მათ კარგად იციან, რომ ჩვენ უკვე მივდივართ იქითკენ, რომ დავალაგოთ რუსეთთან ურთიერთობები, აღვადგინოთ დიპლომატიური ურთიერთობები, შემდეგ უკვე ისტორიული სამოკავშირე ურთიერთობები, რაც იმას ნიშნავს, რომ შეერთებულ შტატებს არავითარი შანსი არ ექნება, რომ საქართველოსგან რამე დივიდენდი მიიღოს და გააგრძელოს ჩვენი ქვეყნის კოლონიზაცია და აქ გაატაროს ის პოლიტიკა, რომელიც ვაშინგტონისთვის არის ასე ვთქვათ, აუცილებელი რეგიონში პოზიციების გასამყარებლად. აქედან გამომდინარე, იგივე ჯეფრი საქსი და მე ვფიქრობ ტრამპიც, როდესაც მოვა, მან კარგად იცის, რომ რეგიონში სხვა ლიდერი არის და მას უკვე შანსი აღარ აქვს საქართველოში გააგრძელოს ის პოლიტიკა და მიიღოს დივიდენდები. აქედან გამომდინარე, მათ ისინი პირდაპირ იძახიან, რომ საქართველოს თავისი პოლიტიკა უნდა გააგრძელოს და იმედია, რომ ეს ტრამპი, როგორც უფრო შედარებით ადეკვატური პოლიტიკოსი, ბაიდენთან შედარებით ადეკვატური პოლიტიკოსი, ის მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან საერთოდ გავიდეს ამერიკა. იქიდან გამომდინარე, რომ მას აღარ შეუძლია, მაგალითად, სამხედრო თვალსაზრისით აღარ შეუძლია შეინახოს ის სამხედრო ბაზები. მოგეხსენებათ, ახლა ტრამპი აპირებდა, როგორც გავრცელდა ინფორმაცია, რომ სირიიდან და ერაყიდან გაიყვანა სამხედრო ბაზები. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენს რეგიონში შეერთებული შტატები წყვეტს, ასე ვთქვათ, სამხედრო თვალსაზრისით აქ გაძლიერებას პოზიციებისა და გადის ხო რეგიონიდან. როგორც იგივე ავღანეთიდან გავიდა, როგორც სხვა ქვეყნებიდან, აგერ მაგალითად წითელ ზღვაში იგივე ხუსიტები უბრალოდ დევნიან ამერიკულ ხომალდებს რა, სამხედრო ხომალდებს და მათ კარგად ესმით უკვე რომ სანამ არ გააგდებენ, უნდა გავიდნენ. ჩათრევას ჩაყოლას ამჯობინებენ, ხო? მაგრამ სირიის მაგალითს თუ დავაკვირდებით, აი თქვენ თქვით, რომ შტატები შესაძლოა გავიდეს, ანუ უბრალოდ, პრინციპში სირიაში არც არის ერაყიდან მოუწია გასვლა, ავღანეთიდან მოუწია გასვლა, მაგრამ აი ეს გავლენები, თუნდაც აი სირიაში მიმდინარე ომის პერიოდში რამდენიმე წლის წინ შტატების პოზიცია, კაფიო იყო და ჩართულობა და ინტერესი. მაგრამ ახლა ნახეთ როგორ იქცევა ვაშინგტონი. აი რაც თქვენ ახლა ბრძანეთ, რომ უნდა გავიდეს რეგიონიდან და დატოვოს. ის არ უტოვებს კონკურენცად ამ შემთხვევაში რუსეთს იქ შესაძლებლობებს. რუსეთს სხვა პრაგმატული პოლიტიკა აქვს. აქვე ორი სიტყვით ვიტყოდი, რომ უბრალოდ რუსეთი ახლა შეხედავს იქ როგორ განვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ სირია არ არის ესეთი მარტივი ქვეყანა, იქ მრავალკონფესიური და მრავალეთნიკური შემადგენლობაა და შესაძლოა რუსეთმაც კი იხეიროს იმით, თუ რა მოხდება იქ. თუ არ დაჭამენ ერთმანეთს სხვადასხვა დაჯგუფებები, რომელთა უკან აი ახლა უკვე დაიწყეს იქ მოგვარება, მთელი საელჩოებმა დაიწყეს დაბრუნება დასავლეთის ქვეყნებიდან და ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატები ახდენს, ანუ გადაულოცა ის გავლენები სწორედ აი ევროპულ ქვეყნებს, რომლებსაც ისედაც თავზე საყრელად აქვთ თავიანთი პრობლემები. ბრიტანეთს კონკრეტულად. ხო და ბრიტანეთია იქ ჩართული, კი ბატონო, სწორად მიუთითებთ. და გარდა ამისა, რომ გავანებოთ ახლო აღმოსავლეთს თავი და ისევ საქართველოს მიუბრუნდეთ. რა გარანტია იმისა, რომ ტრამპი თუნდაც ჩვენს ხელისუფლებას არ მოსთხოვს ესეთი კაფიო ტონალობით, რომ თბილისმა აღადგინოს დიპლომატიური ურთიერთობები რუსეთთან. ხლა კი დგას ეს საკითხი, რომ ადრე თუ გვიან უნდა აღდგეს ეს ურთიერთობები, დიპლომატიური ურთიერთობები. მაგრამ ბურთი ჩვენს მოედანზეა. რუსები ამბობენ, რომ ჩვენ არ გაგვიწყვეტია ეს დიპლომატიური ურთიერთობები. საქართველოს თავისი სუვერენული გადაწყვეტილებით დაიწყებს ამ კუთხით მოძრაობას, თუ ტრამპის ადმინისტრაციიდან იქნება ზარი, რომ იცით რა მეგობრებო, რეგიონში ჩვენ თუ ჩვენ ფარვატერში ხართ, დასავლეთის, ევროპის და ამერიკის, ანუ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მოდით ეს კაფიოდ გამსავზღროთ, აღადგინეთ რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობები. უკრაინაზეც პრინციპში ასეთი მინიშნება გაკეთდა, რაც ტრამპი აირჩა, როგორც უკვე არჩეული პრეზიდენტი, ზელენსკი უკვე მოაქციეს კუთხეში და ეუბნებიან, იცი რა, იგივე დასავლელი ექსპერტები წერენ. კი, დიახ, ზუსტად ეგეთ ახლა. მოგიწევთ დათმობებზე წასვლა, ტერიტორიულ დათმობებზე არის საუბარი იქ. ჩვენთან რა ვითარება შეიძლება იყოს? აი რაც წეღან უთქვი, რომ ესე იგი იგივე ჯეფრი საქსმა რაც განაცხადა, რომ საქართველოს უნდა აირჩიოს თავისი გზა.
ანუ არც ბრიუსელი, არც ვაშინგტონი არ იქნება აღარ დაეხმარება საქართველოს იმ მიმართულებით, რასაც დღეს აკეთებდა. ანუ იგულისხმება ის, რომ ამერიკელები სავარაუდოდ გავლენ საქართველოსთან. ეს თქვა ჯეფრი საქსმა, ესეთი კონტექსტი იყო. და ეს როგორც ასე ვთქვათ, ტრამპის გუნდთან დაახლოებული ასე ვთქვათ, ავტორიტეტული ეკონომისტი, ეს ერთ-ერთი სიგნალი არის. შეიძლება კიდე სხვა პოლიტიკოსებმა მათ შორის და შემდეგ უკვე ტრამპმა პირდაპირ განაცხადოს ეს. ეს არის გეგმა ზომიერი პოლიტიკა საინფორმაციო თვალსაზრისით, რომ მოამზადოს ხალხი საქართველოს ხელისუფლება იმისათვის, რომ ისინი აი ამ გადაწყვეტილებას მიიღებენ და შეიძლება, კი ბატონო, მე გენთანხმებით, შეიძლება პირდაპირ თქვა, რომ ჩვენ აღვადგინოთ რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობები. მე არ მგონია, რომ ესე თქვას, მაგრამ კონტექსტი ეს იქნება. რაც შეეხება თავად შეერთებულ შტატებს, ჩვენ უნდა ასე ვთქვათ, გამოვიდეთ იმ ასე ვთქვათ ილუზიიდან, რომ შეერთებული შტატები არის ჰეგემონი. ან კიდევ მსოფლიო ჟანდარმი. ეს უკვე აღარ არის. აი მაგალითად შეერთებულ შტატებს აქვს ძალიან სერიოზული პრობლემები. ჯერ ბიუჯეტის დეფიციტი აქვს, ბიუჯეტი დაახლოებით არის 6 ტრილიონამდე და აქედან 2 ტრილიონი არის, ანუ დაახლოებით მესამედი არის დეფიციტი აქვს შეერთებულ შტატებს. ეკონომიკური პრობლემები იქ საპროცენტო განაკვეთი 20 ჯერ გაიზარდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, რაც პირდაპირ ამერიკის მოსახლეობის ჯიბეზე მოქმედებს და ეს იწვევს სხვადასხვა საზოგადოების სხვადასხვა ფენების პროტესტს, იმიტომ რომ 70%-ს ამერიკის მოსახლეობის აქვს კრედიტები, ისეთი კრედიტები, რომელიც მთელი ცხოვრება უნდა იხადონ რა. ანუ დამოკიდებული არიან ყოველთვიურ ხელფასზე და იქიდან იხდიან კრედიტს და მთელი ცხოვრების განმავლობაში რო გადათვალო, უნდა იხადონ კრედიტი. როდესაც უმატებენ ამ კრედიტის, ასე ვთქვათ, რო უძვირებენ კრედიტს, ეს მოქმედებს, რა თქმა უნდა. ხო და ეხლა ვრცელდება ინფორმაცია, რომ შეერთებულ შტატებში ბოლო 1 თვის განმავლობაში დაახლოებით 5 შტატში, ძირითადად ნიუ-იორკში, ნიუ-ჯერსიში დრონები გამოჩნდა რა. ცაზე დაფრინავენ დრონები, 1 თვის განმავლობაში 1000 დრონი დაფიქსირდა. ანუ ესენი ამბობენ, რომ ეს მზვერავი დრონებია, ხელისუფლება საერთოდ არაფერ კომენტარს არ აკეთებს, თეთრი სახლი კომენტარებს არ აკეთებს. სხვათა შორის აი ტრამპის გოლფის მოედანზეც დაფიქსირდა. ეს მაგალითად 2 წლის წინ რაც იყო, სტრატოსფეროში რომ გამოჩნდა ის ჩინეთის მიერ აფრენილი იძახიან მზვერავი, იძახიან ამინდის ასე თქვა დამკვირვებელი დრონი, რომელსაც რამდენიმე დღის განმავლობაში შეერთებულმა შტატებმა სამხედროება ვერ ჩამოაგდეს, იმიტომ რომ იმ სიმაღლეზე იყო, რომ ასე ვთქვათ, ვერაფერი ვერ მოახერხეს. ხო, ეს იმაზე მეტყველებს, რომ ეს დრონები, სხვა 1000 დრონი 1 თვის განმავლობაში, პანიკაში არის მოსახლეობა, იმიტომ რომ ხელისუფლება კომენტარს არ აკეთებს, არავინ არ იცის, საიდან იმართება, რა მიზნით არიან ეს დრონების, ასე ვთქვათ, თან რამდენიმე ჯგუფებად დაფრინავენ რა, ეთყობა, რა ვიცი, ან მზვერავები არიან, არა ექსპერიმენტია. თუ პასუხს ვერ სცემს სახელმწიფო, ეს დრონები უნდა იქნას ჩამოყრილი, ჩამოგდებული. აი ფიქსირდება კიდევ ესეთი ფაქტები, როდესაც ადგილობრივი მოსახლეობა პასუხობს ამ დრონებს, საკუთარ დრონს აფრენენ, რომ დააკვირდნენ ახლოდან რა არის და ის დრონები ამ დრონს აგდებენ და ეს უფრო მეტ, ასე ვთქვათ, უკმაყოფილებას, პანიკას ნერგავს მოსახლეობაში. ანუ შეერთებულ შტატებს იმდენი პრობლემა აქვს. ეხლა ტრამპი რომ მოვიდეს, რომ ზოგი იძახიან, რომ აი ტრამპი მოვა და ყველაფერს დაალაგებს, ყველასთან ასე ვთქვათ, ურთიერთობას აღადგენს და გაიძლიერებს ქვეყნის პოზიციებს. ეს მე არ მგონია რეალობასთან ახლოს იყოს. ტრამპის მოსვლის მერე მას ზოგადად შეერთებული შტატების თეთრი სახლის ადმინისტრაციას ექნება სერიოზული პრობლემები იგივე დემოკრატებთან. კი, ისინი ამბობენ, რომ მშვიდობიანად გადააბარებენ ხელისუფლებას, მაგრამ ისინი არ ამბობენ იმას, რომ ხელისუფლების გადაბარების შემდეგ არ შეუქმნიან პრობლემებს ტრამპს და ამას უკვე უქმნიან პრობლემებს, მაგალითად
ტრამპის მიერ წარდგენილი კანდიდატებთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები ექნებათ, მაგალითად გენპროკურორი, სხვა კადრები, საგარეო საქმეთა, საგარეო დაზვერვის ერთ-ერთი კანდიდატი, იმასთან ტესი გაბარდი თუ არ ვცდები, იმასაც პრობლემებს უქმნიან, ანუ ებრძვიან რა ფაქტურად ტრამპის ადმინისტრაციას. და ტრამპი თავისი მხრივ ცდილობს რომ ის ასე ვთქვათ დაპირება შეასრულოს რაც იგივე კონფლიქტებთან დაკავშირებით თქვა რომ ის დაასრულებდა ეკონომიკას გააძლიერებდა ეხლა ეკონომიკური თვალსაზრისით თუ ტრამპმა გადასახადი იმპორტზე გადასახადი გაზარდა 25%-ით ეს მისი პრობლემებიც იქნება იმიტომ რომ შეერთებული შტატები ჩინეთზე ესე იგი ყოველდღიური მოხმარების პროდუქცია ჩინეთიდან შედის შეერთებულ შტატებში დაახლოებით 40%, ხო, რასაც მოიხმარს მთლიანად ერთი წლის განმავლობაში ამერიკა. და წარმოიდგინეთ, აქ რო გაუძვიროს იმპორტზე, ჩინეთს იმპორტზე გადასახადი, იმპორტი შეიძლება შემცირდეს 50%-ით და შესაბამისად ამერიკელებს მოსახლეობას შეექმნება პრობლემები. ამავე დროს ჩინეთი სულ ახლახანს დაამთავრდა მასშტაბური წვრთნები, ჩინეთმა ჩაატარა მასშტაბური წვრთნები, მათ შორის ტაივანის გარშემო, მათ შორის იაპონიის არქიპელაგის მიმართულებით, სადაც მონაწილეობდნენ 100-ზე მეტი გემი, 100-ზე დაახლოებით 50 თვითმფრინავი და ვერტმფრენი და ეს იყო პირდაპირ სიგნალი იმისა, რომ ტაივანის ხელისუფლებამ გადაწყვიტა ტრამპსთან დაალაგოს ურთიერთობები, მას გუამზე იყო თუ არ ვცდები, ვიზიტი ჰქონდა ტაივანის პრეზიდენტს და ამის საპასუხოდ ჩინეთმა ჩაატარა 30 წლის განმავლობაში ყველაზე მასშტაბური წვრთნები და აქედან გამომდინარე ეს იყო პასუხი ჩინეთის და ამერიკას რომ და ტრამპისთვის სიგნალი რომ ის არ დაუშვებდა შეერთებული შტატების გაძლიერებას სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში. აი ესეთი ვითარება არის და ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ რომ აი შეერთებული შტატები ისეთი ძლიერი არის რომ ჩვენ ასე ვთქვათ უნდა დავყაროთ ფარხმალი და არ ვიბრძოლოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის. პირიქით, უნდა გავაძლიეროთ ეს ბრძოლა და ის турბულენტობა, რასაც ჩვენ ხედავთ შეერთებულ შტატებსა და ასევე ევროკავშირში, ევროკავშირში საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია, იქ ისეთი პრობლემებია, ეხლა იცვლება საერთოდ ხელისუფლება, ასე ვთქვათ, დასავლეთ ევროპაში, ანუ იმ ქვეყნებში, რომლებიც ევროკავშირის წამყვანი ქვეყნები არიან, იგივე გერმანია, საფრანგეთი, ზომიერი კონსერვატორები მოვლენ. ამიტომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა, რომ ჩვენს მოწინააღმდეგეს, მე ესე ვთვლი დასავლეთს, იქ არის турბულენტური პერიოდი და ეს ჩვენთვის ხელსაყრელი იქნება, რომ ჩვენ გავაძლიეროთ სუვერენიტეტი, მოვიპოვოთ ის უფლებები, რაც აქვს ჩვენ ქვეყანას და გავატაროთ ის პოლიტიკა, რაც საქართველოსთვის არის მისაღები. ხო, დავალაგოთ ურთიერთობა მაგალითად რუსეთთან, ბრიქსის მიმართულებით ინტეგრაცია და შეუერთდეთ ისეთ ფორმატს, როგორც არის 3+3, ხო, ამაზე ყველა საუბრობს უკვე საქართველოში და ეს მომავლის პერსპექტივებია, სხვა საკითხი არა, ოდენ მალე განხორციელდება ეს, მაგრამ ჩვენს რეალობას რო დაუბრუნდეთ, ახლა ჩვენ დროც არ გვჭება ბევრი, 5 წუთზე ცოტა ნაკლები. სალომე ზურაბიშვილმა შვეიცარულ გაზეთ ტემპს მისცა ინტერვიუ და იქ კითხვაზე თავის მანდატს ჩააბარეთ, გადააბარებს თუ არა ახალ პრეზიდენტს, მკაფიოდ აცხადებს, რომ ის არ დატოვებს საკუთარ მანდატს იქამდე, ვიდრე საქართველოში არ ჩატარდება ხელახალი არჩევნები. Ну, არ ვიცი, ხლა მაგალითად ბატონმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ გუშინ განაცხადა, რომ ასე ვთქვათ, ციტატა მოიყვანა კაია კალასის განცხადებასთან დაკავშირებით, არ ვიცი, პირადად ესეუბრა თუ მან განაცხადდა თავისი მხრივ კაია კალასმა, რომ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილმა უნდა დათმოს თავისი პოსტი დროულად და მოვიდეს ახალი პრეზიდენტი. აი დაახლოებით ესეთი განცხადება იყო, ეს ბატონმა კობახიძემ თქვა დღეს და ну ყველა ხვდება ეხლა რომ სალომე ზურაბიშვილს არავითარი საფუძველი აღარ აქვს, რომ
აქ მოაწყოს რაღაცა სისხლიანი პროვოკაციები, რაც მაგალითად ბატონმა შალვა პაპუაშვილმა თქვა, რომ ის აი ამ პარადიგმაში არის, რომ მოაწყოს რაღაცა სისხლიანი პროვოკაცია და მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს ჩვენ იგივე უსაფრთხოების სამსახურის განცხადება და მე მინდა მივმართო იმ ახალგაზრდებს, რომლებიც აქციაზე გადიან და მათ იყენებენ, აშკარად იყენებენ თავისი მიზნებისთვის, იგივე რადიკალური ოპოზიცია, რომ ისინი არ გავიდნენ მე მიმართავ, რომ ისინი არ გავიდნენ ამ აქციებზე, იქიდან გამომდინარე, რომ მათ შორის, იმიტომ რომ ისინი შეიძლება იყვნენ გამოყენებული აი ამ ეგრეთ წოდებული საკრალური მსხვერპლის სახით და მათ რაც განაცხადა მე უბრალოდ ციტირებას ვაკეთებ იმ განცხადებისა, რაც გაკეთდა უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან, ხო, რომ 2-3 ადამიანს ამზადებენ საკრალური მსხვერპლისთვის, რომ მათ აწიონ ეს საპროტესტო მუხტი და მიაღწიონ იმ მიზანს, რასაც ქვია სახელმწიფო გადატრიალება, მაიდანი და კიდევ ერთხელ მიმართავ, რომ არ ასე ვთქვათ, უარი თქვან აი ამ აქციებზე მისვლისგან, რომ იმიტომ რომ მათ აი ეს საფრთხე ელოდებათ, ხო? აი ვივამედიდან სააკაშვილიც გააქტიურდა, ამბობს ასეთ რამეს, რომ ახლა არ არის შეჩერების, შენელების, ბურთის გორაობის დრო, ახლა არის გადამწყვეტი რევოლუციური მოქმედებების დრო. გადამწყვეტი არის ეს პირადად მისთვის. და იმ რადიკალური ოპოზიციისთვის, რომელიც ამზადებენ ქვეყანას სამოქალაქო და სალომე ზურაბიშვილის განცხადება, რომ ის არ დათმობს მანდატს, ვიდრე არ დაინიშნება ხელახალი არჩევნები. სააკაშვილის ეს განცხადება და ასევე ამ გლობალისტური ჯგუფების მიერ სულ ახალი ამბავია დაანონსდა ეგრეთ წოდებული ცოცხალი ჯაჭვი და აქ პირდაპირ არის ეს მოთხოვნები, გავაკეთოთ სახალხო ჯაჭვი საქართველოს ევროპული მომავლისთვის. მოთხოვნებში წერია არა დასმულ პრეზიდენტს, გათავისუფლდეს ყველა დაკავებული მომიტინგე, დაუყოვნებლივ დაინიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები. 28 დეკემბერს უკვე 15 საათზე ყველა ქალაქში, ასევე რაიონულ ცენტრებში ხელჩაკიდებულები უნდა დაუდგეთ სახალხო ჯაჭვში და ერთხმად უთხრათ არა რეჟიმსო. ანუ პრინციპში ეს მეთოდოლოგია არის აკერმანის და შარპის. ცნობილი როგორც იყო სერბეთში მილოშევიჩის დროს, იქ მაშინ გახსოვთ ვოისლავ კოშტუნიცა მოვიდა შემდეგ, ეს ოტპორი მუშაობდა ძალიან გავს ოტპორის მოქმედებებს, მაშინდელი ამ სერბული პირდაპირ ვაშინგტონიდან ესეთი ორკესტრირებულ ამ რევოლუციურ სცენარს. და ასევე თუ გახსოვთ, როდესაც 2008 წელს სააკაშვილმა მოაწყო აქ რუსთაველზე პირველ время чумы არის ესეთი გამოთქმა. ანუ ჭირის დროს მხიარულება, გახსოვთ ეს ჩამოსული პრეზიდენტები, აი სწორედ აი ამ ქვეყნებიდან, რომლებიც ახლაც აქტიურობენ, ეს პოლონეთის კაჩინსკი, ბალტიისპირა ქვეყნებიდან, იუშენკოც იყო უკრაინის მაშინდელი ეს პრეზიდენტი და უკვე შემდეგ გამოფხიზდა ხალხი. ამ ქართულ ხალხზე მაქვს საუბარი. უკვე შემდეგ დაიდო ევროკავშირის ეგიდით იმ კომისიის დასკვნა, ტალიავინის დასკვნა თურმე რა ხდებოდა 2008 წელს. და ვინ დაიწყო ეს საომარი მოქმედებები. ხალხი ბრძენია და დღესაც ხვდებიან. ახლა იგივე ხდება და ამერიკის შეერთებულ შტატებს აქ მაშინ მაილსი იყო ელჩი, თუ არ მეშლება. ანუ უბრალოდ მაილსი იყო შევარდნაძის გადაგორების დროს და სააკაშვილის მოყვანის. ნუ რა მნიშვნელობა აქვს? ტეფტი იყო თუ არ ახლა დავაზუსტე, მეხსიერებაში აღვიდგინე ტეფტი იყო. და ტეფტის დროს მოხდა უკვე ვერ აღწევდნენ თავიანთ საწადელს და უკვე ეს ამერიკის შეერთებული შტატების დიდი ეს შავი საბურმანები მთელი 3 თუ 4 მანქანა საპატრიარქოსკენ დაიძრა. ბოლოს არ ვიცი იქ რა მოახდინეს, რა პედალირება იყო და პრინციპში პატრიარქს მაშინდელმა მედიებმა მოწოდება საპატრიარქოს სახელით გაკეთდა, რომ გამოდით და ჩადექით ჯაჭვშიო. და ის იროკეზი, ეს ჩამოწერილი იროკეზი ჯერ კიდე ავღანეთის კამპანიიდან გადმოგზავნილი საქართველოში მახსოვს ციდან იღებდა კადრებს თუ როგორ მოხდა ეს ჯაჭვის ორგანიზება საქართველოში. ახლა მიდიან ისევ მეორე წრეზე. ისევ ისეთივე ჯაჭვი. ნუ ამას ხედავს ხალხი. ეს არის სუფთა ეს შარპის მეთოდები. რომელიც აღარ მუშაობს. ნუ იტყვით. ანუ ის თაობა, რომელიც ახლა რუსთაველზე დგას, მაშინ 2008 წელს ძალიან პატარა იყო.
5, 6, 7, 10 წლის, რომელსაც რეალურად რა ხდებოდა ქვეყანაში არ ახსოვდა. ამაზე გათვლა იქ ინსტიტუტები მუშაობს სპეციალური საზოგადოებრივი აზრის შესწავლის და მანიპულირებისთვის. შესაბამისად, ეს მეთოდები მაინც შეიძლება იქნას გამოყენებული მაგრამ ამ ავანგარდში. კონკრეტული აი ძალიან მარგინალური მეთოდებით აკეთებენ აი ამ ყველაფერს აქციების ორგანიზებას. მაგალითად დღეს ახლა დეზერტირების ბაზარში მოაწყეს აქცია. და რა ვიცი, იქ კუბო დაწვეს და 1000 სისულელე გააკეთეს, იმ ხრივ რომ ისინი მათ აღარ აქვთ უკვე აი არც იდეა, არც მექანიზმი, არც ლიდერებიც არ აყავთ, რომლებიც უხემძღვანელებენ და ეს არის ძალიან კარგი, ეს იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოში იმარჯვებს ქართული მართლმადიდებლური, ასე ვთქვათ, ის იდეოლოგია იქნება ეს ქართული ხასიათი გნებავთ თუ იდეა და შესაბამისად ის ლიბერალური ძალები მარცხდებიან და ქართული ხალხი ამ ბრძოლაში აუცილებლად გაიმარჯვებს. ამაში დარწმუნებული ვარ. მადლობა გიორგი გადაცემაში სტუმრობისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახდათ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი პოლიტოლოგი გიორგი ირემაძე. ჩვენ შევხვდებით უკვე ხვალ. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.